ძალიან კარგი ფორმატი გაქვთ თქვენ. და ძალიან კარგი გადაცემა გაქვთ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან საქართველოში თავზე გადაგვდის პოლიტიკაზე ლაპარაკი და ადგილი არ რჩება ჩვენ შვილებზე საუბარზე და ჩვენ შვილებთან საუბრისთვის, იმიტომ რომ არავის გულწრფელად გეუბნები 3 დღის ჩამოსული ვარ, მანამდე ვიყავი უკრაინაში ერთი კვირით, კიევში და რო ჩამოდიხარ, ხო, ძალიან ახლობელი თუ არ არის ადამიანი. მე ველაპარაკები, რა შვები, შენი შვილები როგორ არიან, ბავშვები როგორ არიან? კარგად არიან, კაცო, როდის დამთავრდება ომი? ის კი არა, შენ კითხო, შენი შვილები როგორ არიან? რა შვება ნანო, რა შვება ის? ის საინტერესოა. მეთქი, მაგის მივალ მაგამდე ჯერ მოვთხარ, მოდი ჩვენ შვილებს მოვესიყვარულოთ და მადლობა თქვენ ორივეს, რომ ესეთ არარეიტინგულ თემას შეეხეთ. მე ვიცი, რომ ეხლა ვიღაცა ეთქოს, არა კაცო, მამა შვილობა ვის ძალია მაგისტრის, თქო, აბა რისთვის უნდა გვეცალოს? თუ შვილებზე სალაპარაკოთ და შვილებთან სალაპარაკოთ არ გწალია. რა ვიცი, მე მაგალითად ეს ყოველთვის მაყდა და ამიტომ თავში თქვი, რომ მაყდა, ამიტომ გონია, რომ მე ვერ ვიყავ ისეთი მამა, როგორიც უნდა იყოს და მშობელი. და ის, ვინც უფრო ჩართულია შვილთან ურთიერთობაში, ფიქრობ, რომ ძალიან დასაფასებელი და თქვენ ყველას აძლევთ შესაძლებლობას, რომ ილაპარაკონ შვილებზე და რაღაცა ისეთი რამე აქ მაინც თქვენ, რაც თავის დროზე ვერ უთხრეს შვილებს. ძალიან ბევრს ნიშნავს ბატონოკობა თქვენი სიტყვები გულწრფელად, იმიტომ რომ პრაქტიკულად ენთუზიაზმით ხან ბოლოს გამოჩნდა 1-2 კომპანია, ძირითადად როგორც ეს ყველა უარს გვეუბნება, მაგრამ ენთუზიაზმით ვაკეთებ და გვჯერა რომ კაცს ვაკეთებ რა. მაგრამ შეიძლება ესე არ იქნება რა. ესე არ შეიძლება რომ გაგრძელდეს. კი, პოლიტიკა რა თქმა უნდა გვეხება, გვეტმასნება სულ ყველას მithumetes, ოდესაც ისევ გზა გასაყარზე ვართ. მაგრამ too much რა, როგორც ზუსტად. მე გავუსწრე უკრაინა კიევში პირველი ღამე ისე მოხდა, კაც რაღაც ისე ჩავედი. დაბომბვაც იყო კიევის და იმ ღამეს ეროვნული ანტიკორუფციული ბიუროს აგენტები შევიდნენ და გაჩხრეკეს სამთავრობო კვარტალი და ამას მოყვა ვერტიკალის რამის ჩამოშლა ზელენსკის. მართალია არ ვიგინებით, ნაკლებად ეპატაჟურები ვართ, მაგრამ შაურმას არ ვჭამთ. ხო, შაურმებსაც არ ვჭამთ. მაგრამ მიზანი გვაქვს, ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენი შვილების ცხოვრება რაღაც სასიკეთოსკენ და კარგისკენ თუნდაც რაღაცა 1%-ით შეიცვალოს და ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენ საქმეს.